კანის რიგით 71 კინოფესტივალი შთამბეჭდავად გაიხსნა. წითელ ხალიჩაზე პენელოპა კრუზის, ხავიერ ბარდემისა და ვარსკვლავური ჟიურის გარდა გამოჩდნენ მარტინ სკორსეზე, იზაბელ აჯანი, ბენისიო დელ ტორო. Iranelli Regisseurs Asghar Paradis Filmi, სახელწოდებით ყველა მიცის, მოგვითხრობს ამბავს ესპანურ ოჯახზე. Penelope Cruz-ის გმირი Laura ორ შვილთან ერთად არგენტინიდან მშობლიურ სოფელში ბრუნდება რამდენიმე დღით დისკორწილის მიზეზით, თუმცა დაუგეგმავი მოვლენების გამო ის იძულებულია დიდი ხნის წინ მივიწყებული წარსული გაიხსენოს. Paco, ven. Algo, por favor. ¿Qué pasa? Წელს კანის კინოფესტივალზე წესები საკმაოდ გამკაცრებულია. წითელ ხალიჩაზე აგვიკრძალეს სელფების გადაღება. თუ ადრე ჩვენთან პრესკონფერენციამდე ჩერდებოდნენ ვარსკვლავები და გვაძლევდნენ პატარა ინტერვიუს, ახლა ესეც აიკრძალა და მე მგონი ავტოგრაფებიც, იმიტომ რომ მათთან მიკარების საშუალება აღარ გვაქვს ფაქტიურად, მაგრამ ჩვენ მაინც მოვახერხეთ და პენელოპე კრუზის ავტოგრაფი მოვიპოვეთ. Jean-Paul Belmondo კი კვლავ ანა კარინას კოცნის ფესტივალის ოფიციალურ პოსტერზე და კიდევ 10 დღე ასე ყოფნა მოუწევთ.